გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ სურვილია ცენტრალიზებულად დავეხმაროთ ქალაქს და თბილისელებს და ხედავთ, რომ დღეს ზოოპარკში ვმუშაობთ, ჩვენ დამატებით ასევე ვთავაზობთ ცხელ ხაზზე დარეკვას თითოეული მოქალაქეს, რომლის სახლიც, რომლის ეზოც დააზიანა წყალდიდობამ და ჩვენ მზად ვართ მათი მომართვის შემთხვევაში მოხალისეთა ჯგუფები გავაგზავნოთ და თითოეულ დაზარალებულ მოქალაქეს ინდივიდუალურადაც დავეხმაროთ, გარდა იმისა, რასაც ხედავთ, რომ ორგანიზებულად დღეს ვაკეთებთ გვირთაბოიდანზე და ზოოპარკში.